ძალიან ხშირად ჩვენ ცხოვრებაში ხდება ისეთი ისტორიები, რომ არცეთ სცენარის თავში აზრეთაც კი არ მოუვა რომელიმე სერიალისთვის ან ფილმისთვის მსგავსი ისტორიები შექმნას. ძალიან ხშირად რეალური ისტორიები იმდენად დაუჯერებელია, რომ ბევრს ეს მოგონილი გონია. იმ დღეს ფეისბუქზე ვიჩო კიდე ჩემ მეგობარმა მომწერა ძალიან საინტერესო ამბავი. ბოლომდე დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს ამბავი ცოტათი გაზვიადებული იყო. მანამ სანამ სატელეფონო ჩანაწერი არ მოვისმინე. მოკლედ 112-ზე გაისმა ზარი. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამსახურს დახმარებით 7 წლის ლუკა მიმართა. მოვისმინეთ ეს ამბავი. ერთ-ერთი რეგისმენტი. Дядя Деда, туда тат, вот гэба. Это чонга тысякши. Тарчугле мис майдан тат. Ромели сартулия? Меотхе. Ори? Момис мине патара касагеби ари. Бинис номери шебитлия митха, бина ра номери ари, ци? Чонга тысякши. Экси, карги патара, митхари ха дедико сахели да гвари? Марина Чедлишвили. Чедлишвили, рамдени цлис ари? ბოჟაძე. შენ სახელი გვარი მითხარი? ლექსო ბოჟაძე. გონება ხომ არ აქვს დაკარგული? კი, მე მგონი. პატარა გამოგზანილი არის უკვე ბრიგადა, მალე იქნებიან თქვენთან. კარებს შეძლებ შენ რო გააღო? აი. ანა. ეზოში შეუდია ჩასვლა. სად ეზოში ჩასვლა პატარა? აი, კიბი რო ჩახვალ. კანა წელს მოკლომი. მერე? დაი ჩახვალ. დიდი კიბები. ლაურიცა. მერე პატარა არი ნერვიულო. მერე მითხარი? ჩახვალ. აი მე დამელოდები და გაზერეს გადმოგიგდებ. ა, გადაუგდებ გასაღებს? ხო. კარგი, ყურადღებით იყავი ტელეფონთან, გადმოგირეკავენ. დედა როგორ არის, მითხარი? მარტო ხარ სახლში? მამიკო არ არის სახლში? არა, მამიკო ზღვაგანა. კაგი არი ნერვიულო, მალე იქნებიან. დაწყნარდი, მალე მოვლენ პატარა. ყურადღებით იყავი ტელეფონთან და გადაუგდე გასაღები, შენ თუ ვერ გააღებ კარებს. ხო. კარგი, მე გადმოგირეკავ ცოტა ხანში. ყველაზე მეტად მაინტერესებს მაშინ, როდესაც როგორ დარეკა ლექსომ 112-ზე, რა მოხდა სახლში და როგორ შეძლო მან დედის გადარჩენა, ამიტომ ლექსო ბოჟაძე და მარგელ ჭედრიშვილის სახლში. როგორ მინდოდა შენი გაცნობა? გამარჯობა. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. ლექსო, გამარჯობა. მე მყავს პატარა საბა, შენ იცი? შენ რამდენი წლის ხარ? 7. ის არის? არა, ის ბევრად პატარა. შენ უნდა მომიყო ახლა მე? ეს როგორ გააკეთე? მე იცი რომ მეგონა რომ ამ ამბავს იგონებდნენ. ჩემი დედა გადაბოვარდა ლაგერიდან. მე რა დავარდა? მე გავიღვიძე. გეძინა შენ მაგ დროს? მერე 3 საათი იყო. 4. 4. მერე? და მე რომდენი ხად პოზიცია მოწმოდი, ხად ლაგერში ჩავწმოდი. მერე რო გავუაღე პატარა, ვიზახდი. ვაიმე, მიშერე და არავინ ხარ თმეთქი და მერე დარეკე 112. მითხარი, რა იცი 112-ის ნომერი? იმდეჯერ მოწავლურას გაზეთ დამამახსოვრდა. რა სწყვებით? ან მესამე შემთხვევა იყო უკვე. გაზეთ მოწავლის? გაზეთ მოწავლის მესამე შემთხვევა. და ცოტა უტაკტო კითხვა მაქვს, მაგრამ რაღაც რა შეგეცვალათ? შევცვალეთ კი, ანუ ყველა შემთხვევაში, ანუ პირველ შემთხვევაშიც გამათბობელიც ბრალიო, შევცვალეთ გამათბობელი, მეორე შემთხვევაში ვეცდოთ რომ გავმართავიაო, გავმართეთ და ახლა უკვე ვეღარაფერი ვეღარ გკითხოთ, ძლობრო საერთოდ აღარ ჩავთვით გაზეთ გამათბობელი. ანუ მიზეზი საიდან გამოდის გაზი ვერ დაადგინეს. ან ფიქრობ რომ შეიძლება ჰაერი ვერ ნიავდება უშანგბადობის გამოც და წინა შემთხვევაში ჩვენ რეკავდი 112-ში? არა, მაგრამ დაიმახსოვრა. და მერე რა მოხდა მითხარი, როდესაც მოვიდნენ? ნერვიულობდი კიდე რამდენჯერმე დაურეკეთ, რა მოხდა? მომიყევა, აი იმის იქით რა ხდებოდა, რასაც უსმინეთ. რაუდაკი ესე კანკარებდი. ფასიმობდი გამოიწევა ჩემს და იმიტომ დაიწყო გამოვეწა, ხო? ხო და თვალები გახერილი ქონდა.
დედას? მერე? მე რამდენად ხოცოჭი მოვიდნენ და მერე მაშინაც კანკანებდი. რატო კანკალებდი? გეშინოდა და ნერვიულობდი? არა, მცირდა და მერე პოლიცია რა დავაწე და კეზლზე და ის რა გადავაფარა ეს ადიერა. ნამ ფილმის ისტორიას ყვები ხო? გახსოვთ მას შემდეგ რაც ანუ გაიღვიძეთ და არ ვიცი. ბაბა დიდი ხნის მერე გავიგვიძე, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვიყავი და ბევრად და უკვე სასწრაფოს მანქანაში მომიყვანეს, ხო სახლში არ მახსოვს არაფერი. 7 წლის შვილისთვის ეს რატო ესეთია თვითონ თვისებები? თვითონ არის დედა ძალიან უყვარს და რომ მიხვდა რომ დედა შეიძლება რაღაც მოსწო და დარეკარა სასწრაფოს გიშველეთო. და ჯერ ფანჯრიდან ხო თქვა რომ საშუალოდ უხმობდო დედას ვერ ვაგუძებ და იქნებ ვინმე მიშველთ, მაგრამ 3 საათზე ვერ გააღვიდა როგორც ასე ხა ბავშვს პატარა ხვა მეზობლები და კარები ვერ გააღო ხა თვითონ? ვერა ვერ გააღო ნერვიულობით ალბათ. მერე გასაღებით რო გამოიღო და უნდა გადაიღო და ვეღარც ის ვეღარ ნახა რომ ისე ნერვიულა სადადო. და ბოლოს? ბოლოს მე მაშველებიც მოვიდნენ და მაშველებმა გატეხეს კარი და საკმაოდ მალე მოვიდა ყველა მართლაც, აი ოპერატიულად მინდა დიდი მადლობა უთხრა რომ ყველაფერი ისე მალე მოხდა და ძალიან ყურადღებიან, ძალიან თბილი მართლა, ძალიან ისეთი თანამშრომლები ყოლიათ. მე მაინტერესებს რა რეაქცია ჰქონდა 112-ში, როდესაც 7 წლის ბავშვის არის შევიდა მათთან. ნებისმიერ შემთხვევაში ყველა ლოგიკით ალბათ ხმრობა უნდა გონებოდათ. მაგრამ მე ყველაზე მეტად საინტერესო მაინც რა მოხდა 112-ში, მაშინაც 7 წლის ბავშვმა დარეკა. 112-ის სამსახურის ხელმძღვანელი გიორგი ბიჭაშვილი ნანუკა შოუმ. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. უგრესი მადლობა. რეაქცია როგორი იყო თქვენი? არეგონათ ეს პირველ ეტაპზე ხუმრობა? თანდაპირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ეს ხუმრობა ეგონა ოპერატორს, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე რომ ბავშვები ეკავენ და თამაშობენ ხოლმე აი ამ ნომრით. აი ამ შემთხვევაშიც რამდენიმე წამი ეგონა ხუმრობა, მაგრამ უკვე როდესაც გაგრძელდა საუბარი და ბავშვი იყო ძალიან შეწუხებული, ოპერატორი მიხვდა რომ აქ უბედურ შემთხვევასთან იყო საქმე. და მართლაც ოპერატიულად იმოქმედა და რამდენიმე წუთში უკვე იყო ბრიგადა ადგილზე მისული. აქ ლექსოს ვაშკაცობაც იყო ესე რომ თქვა და სიყო ჩაღერო, მან უთხრა მიანიშნა რომ სად სახლი, ანუ დეტალურად აღუწერა. კი, ნომერიც იცოდა სახლის, ჭონქაძის 6-ში, ხო? მე დამამახსოვრდა ეს. ხო, ნომერიც იცოდა რა თქმა უნდა და აღუწერა დეტალურად როგორ უნდა მისულიყვნენ და ეს რა თქმა უნდა დაეხმარა ჩვენ სამსახურს რომ დროულად მომხდარიყო დედის გადარჩენა. ეს ჩვეულებრივი შემთხვევა არ არის. ხოდი და სტანდარტული არ არის ხო? მაშინ 7 წლის ბავშვი ესე მოწამულ დედას ხედავს და გადარჩენას იქხავს, მაინც ისეთია. რა თქმა უნდა ეს არის მე მეჩნია რომ ძიმეა როდესაც აი ამ კადრს მოისმენ და აი ამ ხმას ჩანაწერს მოისმენ მე პირველ მე მაშინ არ ვიყავი ხელმძღვანელი, მე მოგვიანებით დავინიშნე ამ სამსახურში. როდესაც მოვისმინე, ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი ტკივილი ვიგრძენი ამით და დიდი ემოცია იყო ჩემთვის, იმიტომ რომ აი კადრებმა გაიარა ჩემი ცხოვრების, ჩემი წარსულის კადრებმა გაიარა ჩემ წინ. მე 9 წლის ვიყავი, როდესაც დედა გარდამეცვალა და ანალოგიურ შემთხვევაში სასტრაფოდ წაიყვანა, მე იმ შემდეგ ერთი წუთით აღარ მინახავს დედა. ანუ ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი ემოციური ფონი იყო. ამიტომ მე ძალიან დიდ მადლობას უხდი პირველ რიგში იმ ხალხს, ვინც თვითონ ეს იდეა მოიფიქრა შექმნა 112, ანუ ეს იდეა რაც ჩამოყალიბდა და იმ ადამიანებს, რომელმაც მიიღეს მონაწილეობა 20 წლის შეიტანეს 112-ის შექმნაში, ფუნქციონირებაში, ეს არ ამარტო დღეს, არამედ მანამდე, ვინც ფუნქციონირა, ვინც ასრულებდა აქ მოვალეობებს. მე მინდა თქვენ წარმატებები გისურვოთ. ნების არ ვიცი, ყველა სცენარი შეშურდებოდა ამ ისტორიის, მე ვფიქრობ. კარგ ამერიკულ ფილმს გადაიღებდნენ, წარმოგიდგენი ამერიკელები რას იზავდნენ ახლა ამ ისტორიაზე და მე მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა. ისტორია იმის დადგენა რა ხდება თქვენ სახლში, რომ მსგავსი რამ აღარ მოხდეს და შენ რა გისურვო? ძალიან მაგარი კაცი ხარ. და მე მინდა გისურვა, რომ ესეთი იყო მთელი, აი ძალიან მაგარი კაცი ხარ და მაგალითი ხარ შენი თანატოლებისთვის, ახლა რა ტელეკრანებთან გიყურებენ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი სტუმრები. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა.